მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ ტრადიციული დღე გვაქვს, ტრენინგების დღე, როდესაც ჩვენ პარტნიორებისათვის ვატარებთ ხოლმე იმას, ვისაც აინტერესებს პარტნიორული პროგრამა, მათთვის ვატარებთ ხოლმე ტრენინგს. დღესაც იქნება ასეთი მარტივი ნაბიჯები წარმატებისათვის, თუკი ჩვენს კომპანიაში ვინმე პარტნიორული პროგრამა აინტერესებს მარტივი ნაბიჯები რომ გადადგას, ასეთი მარტივი ნაბიჯებით მიაღწიოს წარმატებას. მე გახავართ მზია კერესელიძე. 2017 წლიდან ვარ ამ კომპანიის პარტნიორი, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი გახავართ. იყო პერიოდი პანდემიამდე, როდესაც კომპანიამ ამბასადორად თურქეთში წარგვაგზავნა, მაგრამ ეფთეში შეწყდა ჩვენი კონტრაქტი პანდემიის გამო. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თურქეთთან დაკავშირებით ჯერ კიდე არის გეგმები, რომ განვახორციელოთ ეს ჩვენი მიზნები ახალ ქვეყანაში. ვარ კომპანიის წყალობით, სხვათა შორის გადამზადების მეთოდი იყო ასეთი 2017 წლიდან, როდესაც კომპანიამ ევროპაში გადაამზადა ჩვენი პარტნიორები. ერთ-ერთი პირველი, რაც მქონდა, ვიყავი მე და შემდეგ წავიყვანე საქართველო და რამდენიმე წევრი, და ამის საფუძველზე გავიარა ევროკოუჩის ფედერაციის საავტორო პროგრამა, რომელშიც გავხდი აკრედიტირებული კოუჩი. დღეს ვარ წევრი ამ სტუდიის და ამავე დროს პარალელურ რეჟიმში საქართველოს საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტის გახდით. მე ვამაყობ ამ ყველაფრით, იმიტომ რომ ეს საქმიანობა ყველაფერი ერთმანეთს ბევრად უფრო უწყობდა ხელს, ვთქვათ, წარმატებისათვის, ვიდრე უშლიდა. ეს ყველაფერი ერთად შეთავსებული მქონდა, იმიტომ რომ იყო ძალიან საინტერესო იყო ამ სამუშაოს ჩატარება, ხო? დიდი მადლობა, ვინც დღეს ესწრება ჩვენს ტრენინგებს, და მე მინდა ახლა გადავიდეთ თემაზე, როგორ უნდა მოვიქცეთ, როდესაც ხდებით ასეთ პლატფორმაზე. არის საშუალება, რომ ადამიანმა გამოიმუშაოს თანხები, იყოს წარმატებული პარტნიორი, გააკეთოს კვალიფიკაცია და ასე ვთქვათ, განვითარებისთვის ძალიან დიდი ღვაწლი გაიღოს საკუთარი თავის განვითარებისთვის და კომპანიის ხარდაჭერას გააკეთოს, ხო? ყველაფერი ერთად არის ამ კომპანიაში, ამ პლატფორმაზე. ყველაფერი ერთად რას ნიშნავს? თუ ადამიანს შემოსავალი ჭირდება დღეს და ამ წუთში ეს გავ, თუ ადამიანს ჭირდება ინვესტიცია ასეთ უნიკალურ ფონდში, რომელსაც ანატომიის ფონდი ჰქვია და ჩვენ ამაში ინვესტიციები ვაქვს გაკეთებული წლების განმავლობაში, ეხლაც მაქვს მე პირადად ინვესტიცია განხორციელებული, და თუ მაგალითად ტექნოლოგიებში განვითარება ჭირდება, ესეც არის. თუ ტრენინგები და ასე შემდეგ განვითარება ჭირდება, ესეც არის. მოკლედ იმდენი შეთავაზებები გვაქვს, ხანდახან არ ვიცით ხოლმე საიდან დავიწყოთ, რომ შეთავაზოთ ჩვენს ახალ პარტნიორებს, ხო? სისტემა, რომელიც საშუალებას გვაძლევს თანხის გამომუშავების ან ლიდერული ჯგუფის შექმნის საშუალებას გვაძლევს, ასეთი სახით გამოიყურება. მოდით განვიხილოთ ორი ვარიანტი. რა არის ეს ორი ვარიანტი? ახალ მოსულ პარტნიორს შეუძლია რეგისტრაცია გააკეთოს და ინვესტიცია მოიზიდოს თავის პირველ დონეზე, აი აქ რომ არის გზესავით ფორმა აქვს ამას, აი პირველ დონეზე რას ნიშნავს, როდესაც რეგისტრაცია ხდება პირველ დონეზე, თქვენ 15% გეძლევათ ანატოლიუმის ფონდიდან საშუალო პროცენტი ინვესტიციების მოიზიდოში. ეს იგი რა დონის ინვესტიციებს განახორციელებთ, იქედან გეკნება 15%. თუ კი ეს ადამიანები, ეს ინვესტორები რეგისტრირდებიან თქვენთან პირველ დონეზე, ეს 15% საკმაოდ სუპერ შემოსავალია, მეგობრებო. თუ ფიქრობს ჩვენი პარტნიორი ვინმე ალექსი, ხო, რომ მე გავაკეთო ჩემი სერიოზული ორგანიზაციის ეგ გავაფართო სისტემა და უფრო დიდ მასშტაბებში ვიმუშაო, არა მხოლოდ საკუთარი ჯიბისთვის, არამედ განვითარო სისტემა, ამ შემთხვევაში ის ვინმე ალექსი იწყებს სწავლებას თავის პირველივე რეგისტრირებული პარტნიორთან. ასწავლის მან მექანიზმს, როგორ უნდა გადადგას მარტივი ნაბიჯები წარმატებისაგან. შემდეგ ეს ვინმე მეორე ადამიანი ასწავლის მის მოყვარეს შემდეგ ადამიანს, შემდეგ კიდევ მესამეს, და ასეთი სახით ჩვენ გავაკეთებ ორგანიზაციას, იგი შევქმნით ასეთ სისტემას. იმისაც რომ შევქმნათ სისტემა, რა არის ამისთვის საჭირო? ძალიან მნიშვნელოვანია პირველი ეტაპი ყოველი ახალი პარტნიორისათვის, როდესაც გადაწყვეტილებას მიგებით, რომ მე მინდა Skyward Community-ში ამ პლატფორმაზე ვისარგებლო პარტნიორული პროგრამით, ქონდეს შემოსავალი, სწრაფად მინდა მქონდეს ეს შემოსავალი. ერთი, რომ მე მინდა ვიყიდო აქციები და თუნდაც ამ შემოსავლით დავფარო ჩემი განმარტებები, და მეორე, მქონდეს ხელფასივით შემოსავალი.
თანაც გრძელვადი არის სამსახური, იმიტომ რომ თემა ძალიან მომწონს, საკმაოდ პრესტიჟულია ეს თემა დღეს, არის ძალიან აქტუალური სატრანსპორტო სისტემებში და სატრანსპორტო ინდუსტრიაში, მეორე დონის ტრანსპორტი ძალიან აქტუალურია და მე, როგორც ახლა ახალი პარტნიორი მისი პირით საუბრობ, მე რეალურად ვხედავ პერსპექტივას, იმიტომ რომ ნახე დუბაიში როგორ შენდებოდა ეს სატრანსპორტო სისტემები მეორე დონეზე, ხო? და როგორც ხვებისგანაც გავიგეთ, მეგობრებო, უნდა იცოდეთ ახალი ამბავია ესეც ჩვენს გარემოცვაში, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდა მხოლოდ იქედან, რომ იმოგზაურეს დუბაიში, საჯაში, ნახეს ეს ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორია, ეს ეკოპარკი და ის მშენებლობები, რაც ხორციელდება, ძალიან დიდი მასშტაბებით ხორციელდება. უკვე უნდა შეუერთდეს ეს მაგისტრალი დუბაის ქალაქს და იქ კიდეც სათამჯენებს შორის ახალი სადგურები აშენდეს. ამ ყველაფრის მნახველი ჩვეულებრივი ადამიანებს კი ინტერესდება გააკეთოს ინვესტიცია ამ სფეროში, იმიტომ რომ ხედავს რეალურად მის განვითარება. ჩვენ რას ველოდებით? ჩვენ ველოდებით 15 ეტაპის დახურვას. 15 ეტაპი ნიშნავს, მეგობრებო, რომ 15 ეტაპად იყო დაყოფილი, ესე იგი, ნახეთ, მე თქვენ გაჩვენებთ ახლა, 15 ეტაპად იყო დაყოფილი 2014 წლიდან გაყიდვების პროცესი, 15 ეტაპად დაყოფილი და 15 ეტაპზე ფაქტიურად უკვე ეს იმას ნიშნავს, რომ გაყიდული იქნება ყველა აქცია და შეუძლია კომპანიას, რომ ბირჟაზე გახიდე, გავიდეს და გაყიდოს. და ასეთი სახით ჩვენ დიდი სარგებელი ვნახოთ იმ აქციებიდან, რაც ჩვენ გვაქვს. აი მაგალითად, ნახეთ, ეს არის, შეხედეთ, 1918 წლიდან ხორციელდება ეს პროექტი. ძალიან დიდი ისტორია აქვს ანტონიოვის პროექტს. 2014 წლიდან ფაქტიურად აი ეს 15 ეტაპად არის დაყოფილი, 2020 წელში უნდა დამთავრებული იყო. 2020 წელში იყო დაგეგმილი 15 ეტაპი. ახლა უკვე 2022 წელია. პარალელურ რეჟიმში დაიწყო მშენებლობები არაბეთის ემირატებში, კერძოდ საჯარში, ისრაელ ბელორუსიაში არსებობს, ესეც არსებობს, რა თქმა უნდა, და 15 ეტაპი როგორც კი დასრულდება ამის ამოყიდო ამოქცებისა, რეალურად პროექტი უკვე დავაბირშავს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ამიტომ დაუბრუნდით ახლა ჩვენს თემას. დაგვრჩა სულ ერთი ეტაპი და ჩვენ შეგვიძლია ძალიან აქტიურად ვიმუშაოთ, აქტიურად გამოვიმუშაოთ თანხები. 2014 წლიდან მეგობრებო, არასოდეს არ ქონია კომპანიას შეფერხება გადახდებთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი შეკითხვები ისმება ხოლმე ახლებისგან, როდესაც შემოდიან და ჯერ კიდევ გონია თუ სათავს ისეთ შემთხვევით კომპანიაში მოხდნენ. უსერიოზულესი თემა არის. ძალიან დიდი საზოგადოება ჩართული ამ პროექტში, ყველას აქვს დიდი მოლოდინები და ინვესტორები ჩვენთან შეადგენენ არამხოლოდ პაკეტით $1000 და 2000 და ნახეთი, არამედ 100, 150,000 $, მილიონიანი ინვესტიციებიც არის და უფრო მეტიც. და კერძოდ საქართველოზე მიყვირო, საქართველოდანაც საკმაოდ დიდი ინვესტიციები, 1,300,000 ინვესტიცია გვაქვს გახორციელებული ამ წლების განმავლობაში, მოზიდული ინვესტიციები. და ძალიან დიდი მხარდაჭერა გაკეთებული ამ კუთხით საქართველოს ჯგუფს, გუნდს, ანტონიოსის პროექტზე, ხო? პირველი რაზე და ჩვენ ახლა უნდა ვილაპარაკოთ, უმარტივეს ნაბიჯებს დასწავლით, უბრალოდ გავაგებინოთ ადამიანებს, რომ ასეთი პროექტი არსებობს. დაუპატიჟოთ. სად მეპატიჟებით ამ ადამიანებს? შეგვიძლია დაუპატიჟოთ პირად შეხვედრაზე, სადაც ჩვენ თვითონ აუხსნით ეს რა თემაა. ჩვენ შეგვიძლია დაუპატიჟოთ ვებინარზე, სადაც ტარდება პრეზენტაცია ქართულად, რუსულად, ინგლისურად, იტალიურად, ესპანურად და ასე შემდეგ, სლოვაკურად, ძალიან ბევრ ენაზე, 15 ენაზე ტარდება პრეზენტაციები, მეგობრებო, ყველა ენაზე შეგიძლიათ მოიშიმოთ, თუ გყავთ ასეთი სტუმარი და გადაგზავნოთ, ხო? და აი ამ დაპატიჟების პროცესში გავაგებინოთ, რომ ასეთი ინოვაციური სიახლე სოფიოში დღეს არსებობს, რომელიც უკვე ხორციელდება. და როდესაც შენ სააქციო პაკეტზე ფიქრობ, როცა პარალელურ რეჟიმში ხედავ შენი თვალით, როგორ მიმდინარეობს შენებლობა, თუნდაც ეს არის არაბეთის ემირატები, ხო? მერე რა როდეს არის ძლიერი ქვეყანა, რეალური პროექტების შენებლობა უკვე მიდის, აი ეს არის ყველაზე მომგებიანი პოზიცია, როცა პარალელურ რეჟიმში ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ ამ აქციების გაყიდვებზე, ვაჩვენოთ რეალური პროექტები, როგორ ხორციელდება, პირდაპირ ვაჩვენოთ და აი ასეთი სახით
განვახორციელოთ ჩვენი გეგმები, ხო? ეს პირველი რაც არის. პირველივე შეხვედრაზე ადამიანები აქტიონებული რჩებიან, თუმცა მოკლედება რომ ინვესტიციების გადაწყვეტილება მიიღონ და კიდევ კარგად დაფიქრო, კიდევ კარგად რომ ჩატვიდნენ ამ ინფორმაციას. Ну, პირველი ნაბიჯი არის დაპატიჟება, მეორე ნაბიჯი ჩვენ გვირჩევთ რა მეთოდით ვაჩვენოთ ინფორმაცია ჩვენს სტუმარს. რა მეთოდი ჯობია? პირადი შეხვედრა ჯობია თუ მაგალითად ჯობია ისეთ ვებინარზე დასწრების საშუალება. თუ პირიქით მივწერთ ჩანაწერი ვიდეო მასალა, რომელშიც დაათვალიერებთ ნახავთ ლამას ფილმებს Skyway-ის ტრანსპორტთან დაკავშირებით და ანატოლი უსკის საიტის შეგვიძლია მივწერთ, სადაც ნახავთ მის ისტორიას, რომ გარანტიები იმისი რა მაქვს, შედათ არის კომისიის შეკითხვა, რა გარანტიები მაქვს, რომ მე ამ პროექტში მაგალითად გავაკეთებ ინვესტიციას, სად არის გარანტიები. აი ამ გარანტიებზე ძალიან კარგი იქნება თუ პირველ პირდაპირ მისცემთ მისამართს ანატოლი უნიცკის პლატფორმის გვერდის და დაათვალიერონ ნახონ მისი ისტორიები YouTube აქვე არის მისი ძალიან დიდი საქმიანობა აპერტული ხო პროექტებიც აპერტულია მისი ცხოვრება მისი ისტორია განვლილი წლები რომელიც არ არის გუშინგელი პროექტი რომელიც ფულის კეთების მისით არის თქვა შემოგვიყვანილი ბაზარზე არ არა თქმა უნდა ადამიანს ჰქონდა იდეა, თავის ახალგაზრდული წლებიდან დაწყებული და დღეს არის 74 წლის და 74 წლის ასაკში ამ ადამიანმა თავის მიზანს მიაღწია და უკვე აშენებს ამ გზებს. და როგორც მე ვიცი და მსმენია და პირადადაც ვიცნობ ამ ადამიანს, თავის ცხოვრებაში იგი ბევრ ქვეყანაში მთელს პლანეტაზე ნახავს აშენებულ Skyway-ის ტრანსპორტს, მედიან მეორე დონის ტრანსპორტს, თავის ცხოვრებაში ეს უნდა ხორციელდეს და ამდენად ალბათ იმედებით ვართ ყველანი რომ ისიც მოესწრება ამას ყველაფერს და ჩვენც ასე და ჩვენი თვალით ნახავთ და ჩავდებით და მიგზავნეთ აი ამ ტრანსპორტით. აი ესეთი საინტერესოა უფრო მეტი შეიძლება ითქვას ამ პირველ ეტაპზე უბრალოდ ახლა ჩვენ პრემიის სახით უნდა გავიაროთ ეს ნაბიჯები რომელიც გჭირდება კონკრეტულად ინვესტიციის მოძიებისთვის თუ კი შემოსავალი მინდათ ხო პარტნიორული პროგრამით. ესე იგი პირველი დაბადება, რომელზე და შეიძლება ადამიანმა არ იცოდეს რა ზემოდის, თუმცა უხსნით რომ ასეთი შეთავაზება მოაქვს. მეორე ნაბიჯი არის ჩვენი არჩევანი და მისთვის არის ეს ჩვენი სტუმარი მზად. მისთვის არის მზად, თუ არის თქვენ მოსასმენად და თქვენ ხდებით, თუ არის ვებინარის მოსასმენად, ვებინარზე სვალ, თუ არის პირდაპირ პრეზენტაციაზე მზად რომ დაჟდეს და უსმინოს ქართულ ენაზე, ჩვენი საქართველოს გუნდი ლიდერთა საბჭო აკეთებს ასეთ პრეზენტაციებს. და ყველა ვერსია შეგვიძლია გავიაროთ და გავიხილოთ ამ ადამიანთან და შემდეგ მესამე ნაბიჯი არის უკვე შემდეგი ნაბიჯი, როდესაც ის გაეცნო ინფორმაციას. აქ უკვე ჩვენ პრაქტიკულად უნდა ვიმუშაოთ, ვაჩვენოთ ტექნიკური ნაწილი, ვაჩვენოთ ჩვენი პლატფორმა, ვაჩვენოთ რა გაკეთდა ამ წლების განმავლობაში, რეალურად მივიყოროთ ადამიანის გადაწყვეტილებამ და ყველაფერი ხდება აი ამ მესამე ნაბიჯში. მესამე ნაბიჯი ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? და მეოთხე უკვე გადაწყვეტილება, როდესაც იგი აკეთებს რეგისტრაციას, უკვე ტექნიკური საკითხები, გადარიცხვის საკითხი, ინვესტიციის საკითხი, რეგისტრაციის საკითხი და ასე ვერიფიკაციის საკითხი და ასე შემდეგ, ხო? ასევე მეგობრებო, ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ახალ პარტნიორთან ვიწყებ მუშაობას, რა ნაწილში არის საჭირო და საყურადღო ამ ადამიანთან ურთიერთობა. რა არის ეს რა ნაწილია? სულ გვაქვს 7 ამოცანა. 7 ამოცანა ნიშნავს, რომ ჩვენ ახალ პარტნიორთან ერთად უნდა გავერკვეთ ჩვენს ახალ მიზნებში, მის ახალ მიზნებში, კომპანიასთან დაკავშირებულ მიზნებს ელაპარაკოთ, ხო? გავარკვიოთ კომპანიასთან დაკავშირებული Skyward Community-თან დაკავშირებული მიზნები. რა აქვს ამ ადამიანს, ხო? აქედან გამომდინარე, თუ კი მას მუშაობა უნდა და მიზნებიც გავარკვიეთ, რა თქმა უნდა მასთან ვლაპარაკოთ. თუ როგორ შეიძლება მოიზიდოთ ინვესტიციები? გნებოთ ამას დაარკვით. ფანტაზია, გნებოთ ამას დაარკვით დაპატრონების რაღაცა სისტემა, გნებოთ ამას დაარკვით რესურსები და ბაზა, ხო? ეხლა დღეს საქართველოში აბსოლუტურად ახალგაზრდა კომპანიებსაც კი ეს ბაზა აქვთ ხელში. რა არის ეს ბაზა? ადამიანის რესურსების ბაზა. როდესაც ოპერატორი უკავშირდება ადამიანს,
და აცნობს კომპანიის შესახებ და იწვევს მას აი ამ შეთავაზებებს, ხო? რა თქმა უნდა, ახალ პარტნიორთან ერთად უნდა დაიგეგმოს დრო აუცილებლად და ვასწავლოთ ახალ პარტნიორს, როგორ მოიწვიოს მისი ახლობლები თუ ნახლობები თუ უცნობები აი ამ პრეზენტაციაზე, სადაც გაიგებენ ინფორმაციას ქაიროს ტრანსპორტის შესახებ და ანატოლი უნიცკის იდეების შესახებ. ამიტომ ჩვენს ახალ პარტნიორს უნდა ვასწავლოთ ჩვენი ჩატარებული პრეზენტაცია როგორია, ვაჩვენოთ, არამარტო ვასწავლოთ, ვაჩვენოთ როგორია ჩვენი ჩატარებული პრეზენტაცია, ვაჩვენოთ. ესე იგი, თუ ის არ იქნება დაბრუნებული თქვენ შესაძლებლობებში, თქვენთან ეს ადამიანი ახალ სტუმას არ მოიყვანს, ხო? ამიტომ საჭირო არის, რომ ეცოდეს ჩვენ, როგორ დაკეთეთ თავიანთ პრეზენტაციას, ხო? ასე. შემდეგ, ახალ პარტნიორს ასე აქვს მნიშვნელოვანი შეკითხვები, მნიშვნელოვანი იდეები, მნიშვნელოვანი დატოვებები, იმიტომ რომ ყველა ახალს აქვს ყველას ეს დეგილე იდეა მოსდის ხოლმე, როგორ შეიძლება სწრაფად გააკეთოს ეს ბიზნესი, მაგრამ საინტერესოა, რომ მას ყავდეს გვერდით სპონსორი, რომელიც მუდმივად ამ კითხვებზე მისცემს პასუხს. და ხშირი ურთიერთობა აქ საჭიროა, როდესაც ვამბობთ, რომ დავგეგმოთ დრო ჩვენ პარტნიორთან ერთად, ახალ პარტნიორთან ერთად, სწორედ აი ეს დრო იქნება, რაც უკლობი აქტიურად იქნებით ურთიერთობაში და თანამშრომლობაში, მით უკეთესი არის ახალი პარტნიორისთვის, შეიძლება მასში ძალიან დიდი პოტენციალია და აი ეს პოტენციალი რომ გამოიყენოს თვითონ ამ პლატფორმაზე მუშაობისათვის და ჩვენც შევძლოთ, დავეხმაროთ, გამოვაყენებინოთ ეს პოტენციალი, აი ამისათვის ეს ურთიერთობები აუცილებელია და მასთან ერთად ყოველდღიურ რეჟიმში უნდა გავდიოდეთ მის კითხვებზე პასუხს. აქ უკვე ახალი პარტნიორი, რომელიც გადაწყვიტავს, რომ იმუშაოს, მნიშვნელოვანი ეს ადამიანი უფრო არის, ვიდრე მისი მოყვანილი ყოველდღე ახალი ადამიანი. ეს ადამიანი არის ბევრად საყურადღებო, ეს ადამიანი ბევრად საინტერესოა და ნამდვილად იმსახურებს ყურადღებას, იმიტომ რომ ეს არის უკვე ადამიანი, რომელმაც გადაწყვეტილება უკვე მიიღო, რომ იმუშაო ამ პლატფორმაზე, მქონდეს შემოსავალი, ხარჯერა გაუკეთო კომპანიას და ასე შემდეგ. როგორ შეიძლება დავგეგმოთ მიზნები ახალ პარტნიორთან ერთად, ხო? როგორ უნდა იყოს ეს მიზნები? რა თქმა უნდა, უნდა იყოს კონკრეტული და გასაგები მიზანი. აზომვად უნდა იყოს მიზანი, იმიტომ რომ ეს გლობალურია პროექტი და ამ გლობალურ პროექტას შეიძლება მიზნები ჩეებას ადამიანი ისეთ გლობალური მიზნებით, რომელიც როდის იქნება გაუკვეველი იქნება, ამიტომ ყურადღება მისაქცევია, როდესაც არის გლობალური პროექტი, ადამიანის მიზნები იყოს პარტნიორის მიზნები, იყოს კონკრეტული გაზომვადი, მიღწევადი და აქტუალური ხელოვნებასთან შესაძლებლობაში მომიოდეს და რა თქმა უნდა უნდა იყოს მისაღებული. თუ მიზანი პარტნიორის მიზანი არის კონკრეტული და გასაგები, გაზომვადი, მიღწევადი, აქტუალური და დროში გაწერილი, ეს ხუთი რაღაცა გასაკეთებელი, ხო? მაშინ ჩათვალეთ, რომ ეს მიზანი ნამდვილად შესრულდება, იმიტომ რომ ჩვენს პლატფორმას, დრაივერ კომიტის პლატფორმას აქვს უაღრესად დიდი შესაძლებლობები და სწორედ ამ შესაძლებლობებს ვაცნობთ ჩვენ ყოველ ოთხშაბათს. მე თქვენთან ერთად ვივარ ამ პლატფორმაზე და ვმუშაობ ამ შესაძლებლობების შესახებ, რა შესაძლებლობები აქვს ჩვენს პლატფორმას. ასევე ახალ პარტნიორთან ერთად გავაკეთოთ ხუთწლიანი მიზნები, ერთწლიანი მიზნები, ექვსწლიანი მიზნები, ერთწლიანი მიზნები, ერთგვირიანი და თუნდაც ყოველდღიური. აი ეს უნდა გავწეროთ ჩვენს ახალ პარტნიორთან ერთად. რატო წელია ხუთწლიანი? იმიტომ რომ ხუთი წელი არის, მოდით აღვიროთ, მაქსიმუმი დრო, რა დროშით ჩვენ დღევანდელი, მით უმეტეს დღევანდელიდან ახალი, ხო, დღევანდელი დღიდან ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხუთი წლის განმავლობაში შეიძლება კი არა ყველაფერი მიღწევადია უკვე, რასაც ჩვენ დღეს დავგეგმოთ. ყოველდღიურ მიზნებს ვიტყოდით და ყოველდღიურს ჩვენ გვექნება შემოსავალი, რომელსაც კომპანია დაგვირიცხავს მოზიდულ ინვესტიციებზე, მე-15 ეტაპსაც შევუწყობთ ხელს, რომ მალე დასრულდეს და მალე გავიდეთ ბირჟაზე. ეს ერთი, ვისაც აქვს გეგმაში, რომ თავისი პირადი საკუთრება აქციები გაყიდოს ბირჟაზე, შეუძლია კარგი სარგებელი ნახოს, თუმცა აქ არის ბევრად უფრო მეტი სარგებელი, როდესაც შეფიქრება აქციები,
რომლითაც ისარგებლებ შეშურებს და შულიშულებს გადასცემ და დივიდენდების სახით მიიღებ უახლოს პერიოდში, ხო, როდესაც ეს აქტიურად დაიწყებს მშენებლობას ეს პლანეტაზე. ანატოლი ინიციის ინოვაციური მეორე დონის სიმებიანი სატრანსპორტო სისტემები აშენდება ძალიან ბევრ ადგილას, ბევრ ქვეყანაში, ბევრ რეგიონში და აქედან აღებული ასე ვთქვათ პროცენტები იქნება შორის დივიდენდების სახით გადმოცემული. ყველა ინვესტორი, ხო? აი ეს ყველაფერი გაზეთა ჩვენ ლაპარაკობთ, შესაძლებელია რომ ჩვენ გავწეროთ ჩვენს როლებში, მოკონდებში, სადაც ჩაიწერება პირველი თვის ჩვენი გეგმები და მიზნები, შემდეგ სამი თვის გეგმები და მიზნები, ერთი თვის გეგმები და მიზნები და ჩვენი ყველაფერი სტრატეგიები ხო? არის ძალიან ისე ვთქვათ მიღწევებია ეს ყველაფერი, ხო? ესე იგი, თუ მაგალითად ჩვენი ახალი პარტნიორი ჩვენთან ერთად მუშაობს ორგულებლოგ შეხვედრები, რატომაც არა, რომ ჩვენ მას დაუგებლოთ კვალიფიკაციები. კვალიფიკაცია კვალიფიკაცია არის სტიმულის მომცემი ჩვენი პარტნიორებისათვის, ეგერთი კვალიფიკაცია არის ცოტა მეტი ფულიც, ვიდრე არის ყოველდღიური რაღაც დარიცხვები, კვალიფიკაცია გაძლევს უფრო მეტ პროცენტს, ვიდრე რიგითი დარიცხვა არის. მაგალითად, ერთი თვის განმავლობაში, როდესაც გადის სწავლება ჩვენი პარტნიორი და ტრენერი, შესაძლებელია მასთან ერთად სპონსორის დახმარებით 10 პირდაპირი გაყიდვა გააკეთოს და ორ კვირაში გადავიდეს ლიდერის რანგში. ლიდერი არის კვალიფიკაცია, რა შემთხვევაში პროცენტული ანასაურობა ბონუსების არის უფრო მეტი. შემდეგ შეიძლება დაიგეგოს თითოეულ ადამიანთან მიწავს ახალი რეგისტრირებული ამ ლიდერს, მასთან დაიგეგოს მასტერის კვალიფიკაცია. ეს ხდება როგორ? როდესაც ეხმარები შენ ახლებს იგივე გაკეთებაში, ეს ადამიანი ხდება მასტერი. ძალიან მარტივია თუ კი ასე შეხედავ. თუ არ დავართულებ და გასართულებელი ნამდვილად არაფერია, იმიტომ რომ თემა, რომელზედაც ჩვენ ვლაპარაკობთ, სატრანსპორტო სისტემები, ძალიან აქტუალურია. დღევანდელ მსოფლიოში, არეულ სიტუაციაში, ესეთ თუ ეპოქაში, ასე ვთქვათ, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია გაუმარტივო ადამიანს და აჩვენო ყოველდღიური დღის პერსპექტივა, თუ კი ის გახდება ინვესტორი ამ სისტემის და ასეთი სახით მასთან ერთად დაიწყოს თანამშრომლობა, ერთად დაიწყოს თანამშრომლობა, ძალიან მნიშვნელოვანია. ერთად თანამშრომლობა ნიშნავს, რომ ის ადამიანი მარტო არ იქნება და მას ექნება ინტერესი თქვენთან ერთად აკეთოს ეს საქმე. რა უნდა გავაკეთებინოთ ადამიანს ამ გულს ისეთი, რომ მისი მიზნები მალე განხორციელდეს? უნდა ვასწავლოთ დუბლიკაცია, როგორ შეიძლება ჩართოთ სისტემაში ადამიანები. ისწავლეთ, როგორ უნდა გახდეთ ლიდერი გუნდშიც, გუნდის ლიდერიც და ზოგადად კვალიფიკაციით ლიდერი, და მიეხმარეთ სამ ლიდერს გააკეთოს იგივე. და ისინი იქნებიან მასტერის კვალიფიკაციაში და შემდეგი კვალიფიკაცია უფრო მაღალი იქნება. მასტერის ლიდერი არის ექსპერტის კვალიფიკაცია, მეგობრებო, ხო? ესე იგი, თუ ჩვენ დავიწყებთ პერსონალური, თუ კი არა, უნდა დავიწყოთ პერსონალური სისტემის შექმნა, ჯგუფის შექმნა, ეს ნიშნავს, რომ გარანტიები იმისა, რომ ნელობიანი ბიზნეს აღაშენებთ, უფრო მეტია, ვიდრე ფიქრობდეთ მხოლოდ იმაზე, ჰქონდეს ყოველდღიური შემოსავალი, ხო? ეს მნიშვნელოვანია. ესე იგი, გუნდის შექმნასთან დაკავშირებით უნდა გითხრათ ერთი მნიშვნელოვანი რამ. როდესაც ფიქრობთ გუნდის შექმნაზე, ჩვენ ვეპატიშებით ადამიანებს, ნაცნობებსაც, ახლობლებსაც, უცხოებსაც, ყველას, მაგრამ შეთავაზებას უკეთებ თავიდანვე. უნდა თუ არა მას იყოს შენი გუნდის წევრი. ეგ როდესაც ჩვენ პირველად 2017 წელს დავიწყეთ ამ პროექტში მუშაობა, თითოეული ადამიანი ვინც შემოდიოდა ჩვენთან ოთახში, ასე ვთქვათ, ოფისში, ყველას თავაზობდი, რომ ეხლა მივიდივართ ევროპაში გადამზადებაზე, განვითარებაზე და შემიძლია ჩართოთ ამ სისტემაში. თუ თქვენ გინდათ, შემდგომ იყოს ჩვენი თანამშრომელი, პარტნიორი და თანაც კვალიფიციურები. აი ეს ადამიანები, რომლებსაც თანხმობა განაცხადეთ, დღეს ყველანი ძალიან მაღალ დონეზე იმყოფებიან თავისი განვითარებით. მათ მიიღეს უდიდესი ცოდნა, მათ შექმნეს დიდი ჯგუფები, მათ მიიღეს დიდი შემოსავლებიც და სხვათა შორის ის ინვესტიციები, რაც გაკეთებული ჰქონდათ ამ პლატფორმაზე და შესრულებული ჰქონდათ აქციები, ფაქტიურად ამასაურებულია. ამიგე, აი რა არის განსხვავება ადამიანის ორგანიზაციას და შემოსავალს
და რომ შეანდაროთ ხარჯები რაღაც გადახდები შენ აფეთებში და რაშემოსავალი მოხდა კომპანიამ, ფაქტურად აბათილებს იმ ხარჯებს რაღაცებს ჩვენ ვაკეთებით, იმიტომ რომ ხოლოდა რჩება მეტი აქციები ამ ტექნოლოგიებსო. ამიტომ ეს არის საურაკავო, როგორ ხდება გადაფარვა იმ ხარჯებისა ამ შემოსავლებით. და კომპანია ამას შენ გაკეთებინებს ისე, რომ ამაზად ისე კარგად აი ხელა პროცესს იხდის, რომ მოტივაცია ნამდვილად უნდა ქონდეს ადამიანს. ასე თუ კი ჩვენ რეგულარულად ასეთი თემებით ვიმუშავებთ, რეგულარულად ჩვენ დაველაპარაკებით ადამიანებს, გავაკეთებთ სიახლეების საინფორმაციო პრეზენტაციებს, იქნება ზუმში ჩართული და პრეზენტაციები და სტუდიური გაყოლება, ასევე მიროპოლისის გაყოლება. სტუმრები ჩათვალეთ, რომ არ ესეთი მეთოდით, რაც მეტ ინფორმაციას გაიტანთ პროექტის შესახებ, მით უფრო მეტი ინფორმაცია გაჩნდება, რა თქმა უნდა, ხო? მეტი ინფორმაცია და უფრო მეტი მოდის დაინტერესება, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობის პროცესში ვიყენებთ ყოველდღიურ ბიუროკრატებს, რომ ჩვენ ყველაფერი ჩავწეროთ აღდგომისას, დაგვახსენებინ და რა შედის სისტემატურ მუშაობაში. აი ეს გავიაროთ, შედის აუცილებლად დაგეგმილი დრო, პირადი პრეზენტაციები უნდა ჩატარდეს, რომ შენ შეგეძლოს პირადად ჩაატარო პრეზენტაცია, დაარეგისტროთ ახალი ადამიანები და დაყვარეშოთ ვებინარებს, ტრენინგებზე და პრეზენტაციებზე. ეცადეთ, რომ გაზარდოთ ადამიანების რაოდენობა თქვენს ტრენინგებზე და თქვენს პრეზენტაციებზე და ვებინარებზე, ეს უკვე ნიშნავს, რომ ხალხი დაინტერესებული ისმენ. იმუშავეთ ხალხთან რეგულარულად, შეხვდით და ჩაუტარეთ მას ბიზნეს შეხვედრები, დაინტერესებთ ბიზნეს სტრუქტურები და ბიზნეს შეთავაზებები, ჩართეთ სასწავლო სისტემაში და ცელური მარკეტინგის ასე ვთქვათ მეთოდებში ჩართეთ, რომ იგიც იყოს მოწადინებული, რომ იმუშაოთ ამ სისტემაში და შედეგები იქნება ძალიან მალე, თუ კი თქვენ აი ასეთი მეთოდით იმუშავეთ, ხო? ასე რომ, თუ მაგალითად ჩვენ დაპატიჟებებს საქმეს გავაკეთებთ, ხო, როგორც თავიდან გაჩერეთ, როგორ ეპატიჟები ადამიანს, თუ კი ჩვენ ამას აქტიურად გავაკეთებთ, სისტემატურად გავაკეთებთ, აქტიურად გამოვაროთ ჩვენმათან ჩამოვაყალიბეთ ჩვენ ურთიერთობებს და ისეთ ურთიერთობებს ჩამოვაყალიბეთ, რომ ამ ურთიერთობებს საფუძველზეც ჩვენ შეგვიძლია შემდგომ ძალიან საინტერესოდ იმუშაოთ, ხო? რაც შეეხება იმ ელემენტარულ ლაპარაკის წესს, ტელეფონზე დარეკვებს, კლიენტებთან საუბარს, დღეს ძალიან ბევრ კომპანიებს აქვს კოლ-ცენტრები, ოპერატორები, საიდანაც მიდის საუბარი და ლაპარაკი კლიენტებთან, რომ ისინი დაინტერესდნენ ამ თემით და მოვიდნენ, ხო? აი ასეთი კოლ-ცენტრი გავხდით ჩვენ საქართველოში, 7 ადამიანი მუშაობს, ეს არის მიდოგენერაციის პროგრამა. და მიზოგენერაციის პროგრამაში სხვათაშორის სოციალურ ქსელებში პატარა რეკლამას ნახულობენ და იქ დაინტერესებული ადამიანები შემოდნენ მიზოგენერაციის პროგრამით. და უკვე დაინტერესებული, უკვე მომდრმებული ადამიანები, ფაქტი არის, რომ ძალიან ბევრი ყავს ახალი პარტნიორი, რომელიც სოციალური ქსელებიდან დაინტერესდა ჩვენი თემით. ხო? ვიღაცა მუშაობითაც ინტერესდება, ვიღაცა მხოლოდ პროდუქტით ინტერესდება. აი ესე საინტერესო სამუშაო შემდეგ ჩვენ ჩავადაროთ, მეგობრებო, თუ კი მოვინდომებთ, რა თქმა უნდა, ხო? და ყველაფერთვის ვიხმებით, რომ ჩვენ მუშაობა უნდა გამოგვივიდეს და წარმატებული იყოს პროექტში. გამოვიყენოთ ელექტრონული პოსტები აუცილებლად და თუ ჩვენს პარტნიორებს კონცენტრი თუ არა გაგვდგება, ბოლოს პარტნიორს ეხმობით ელექტრონულ ფულს რამდენიც გავს, ეცადეთ პრაქტიკული სამუშაო ჩაატაროთ, რომ სრულ ყოფილი საუბარი შეძლოს კლიენტებთან თქვენმა პარტნიორმა, ხო, სრულ ყოფილი საუბარი. ამიტომ მას უნდა ასწავლოთ კითხვებზე პასუხები გაცემას, უნდა ასწავლოთ პრეზენტაციას და უნდა ასწავლოთ, რომ ისეთი ბარიერები, რომ შეექმნება, არ ქონდეს აქ ისე რომ გამოხატული ძინა ავდეგობები. ძინა ავდეგობები შეიძლება ყოველთვის იქნება, მაგრამ აუცილებელი არის, რომ მნიშვნელოვანია მისი დამოკიდებულება ყველაფერს მიმართ, ხო?
ამიტომ პირველი რასაც ვაკეთებ, ეს არის ასწავლოთ კითხვას ფიზიკის რეჟიმში, ყველა ეს კითხვები რაც ხშირად ის ნება პლატფორმაზე წაიყვანს, ფაქტობრივად ასე კითხავს პასუხი და ყველა ეს კითხვები რაც ისება აქტუალური კითხვები, იმ კითხვებზე მომავალშიც ჩვენი ახალი პაპიონი რა კითხვა შეიძლება დაგისვას კლიენტმა, როდესაც შემოდის და შენთან საუბარს იწყებს. აი დღეს მაგალითად ჩვენ მომინდა რომ დღევანდელი ემილი ასეთი სახით დავამთავროთ და შემდეგ ჩაბატონი გადამშვიდობები, თუმცა ახლა მინდა გამოვაცხადო რომ დღეს საღამოს 18 საათზე მოსკოვის დროით, ესე 7 საათზე საქართველოს დროით ჩატარდება რუსულ ენაზე ტრენინგი, რომელსაც ჩაატარებს ფრანტიშეკ სოლარი და ირინა ბოლკოვა, და ეს ტრენინგი ჩატარდება კიდევ საქართველოსთვის, ქართული აუდიტორიისთვის, ქართულ ენაზე თარგმანი, რასაც არის ის რუსული, და ეცადეთ რომ ყველა დაესწროთ, მოიყვანოთ თქვენი ახალი პარტნიორები, ეს არის პარტნიორებისათვის, ეს არ არის პარტნიორებისათვის, თუმცა მე ვფიქრობ რომ დღეს როდესაც ჩვენ მოუსვეთ რუსულ ენაზე, მივხვდებით როგორ შეიძლება შევხვდეთ 27-ში, აი ამ აღმოჩენებას საქართველოს გუნდი და მათი სტუმრები. ასე რომ ვისურვებთ წარმატებულ დღეს ყველას, უბრალოდ ამ პრეზენტაციის რო საღამოს დავესწროთ და შემდეგ უკვე ჩვენ მივხვდებით რამდენი ადამიანი შეიძლება ყოველდღეს გადაჭრებული იყოს 27 ივნისის ათვის. მეგობრებოთ, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. გემშვიდობებით. მოსწრებით.